ესპანეთში ახალი კანონმდებლობით შემოვიდა ახალი შანსი, ახალი კანონმდებლობა, რომლითაც შენ გეძლევა მეორე შანსი და ეს ეხება იმ ადამიანებს, ვისაც ჰქონდათ ერთწლიანი საბუთები, ორწლიანი საბუთები, თუნდაც ხუთწლიანი საბუთები, რომლებიც მოგეხსენებათ, ბევრმა დაკარგეთ, ზოგმა არ დაკარგა, მაგრამ ვინც დაკარგეთ, კონკრეტულად ამ ადამიანებს ეხება. ახალი კანონმდებლობით არა ეგო სეგუნდა ოპორტუნიდადი, შესაძლებელი არის უკვე აღდგენა ამ საბუთების, თუ მოიძიებთ კონტრაქტს, თუ მოვიძიებთ იმას, რომ მიზეზებს იყო დაკარგვის ისეთი, სადაც კრიმინალური ჩანწერი არ იქნება, ანუ ნასამართლოების თემა არ იქნება. აქედან გამომდინარე, არა ეგო სეგუნდა ოპორტუნიდადი არის ერთ-ერთი ძალიან კარგი ფიგურა იმისთვის, რომ ნებისმიერ ადამიანმა, ვინც აი დაუშვათ ჩაწერის დრო ვერ მოახერხა, ან დრო გადაუცდა, ან ანაბიჭდები დროულად ვერ დადო და ვერ აიღო საბუთები, ან გავიდა ქვეყნიდან და შემდგომ კვლავ უნდა საბუთები აღადგინოს ძველი, ამის შესაძლებლობას ახალი კანონმდებლობა იძლევა, თუმცა აუცილებელია ამაზე კონსულტაცია და გადახედვა თუ ყველა სიტუაციაში არ ერგება, იმიტომ რომ ზუსტად უნდა იყოს მორგებული კონკრეტულ საკითხებს. თუ შენ იქნები დაინტერესებული ამ საკითხებით, შეგიძლია მომმართო WhatsApp-ზე, ჩემს პირად ნომერზე და უკვე განვიხილოთ ეს ყველაფერი. ასევე მადლობელი ვიქნები თუ გამომიწერ Facebook-ზე, Instagram-ზე და მადევნებ თვალს, რადგან მიიღო უამრავი ინფორმაცია ყველა ამ სიახლეზე. მადლობა.